რა საკითხების მოგვარებას ითხოვს ენერგეტიკის სექტორი, გიყვებით რამდენიმე წუთში. ელექტროენერგიის ხშირი წვეტის გამო თელასი და ენერგოპრო დაჯარიმდნენ შარშან თელასის ქსელში ელექტროენერგია 11740 ჯერ გაითიშა, ენერგოპროს ქსელში კი 74504 ჯერ. ანაკლის განვითარების კონსორციუმის თანაინვესტორმა ვაშინგტონის არბიტრაჟში დავა წააგო. ბობ ბეიერმა სახელმწიფოს $6.5 მილიონი უნდა გადაუხადოს. საგამოძიებო სამსახური აცხადებს, რომ ივლისში შემოსავლების არასწორი დეკლარირებით 4 მეწარმემ 866,000 ლარის გადასახადებს აარიდა თავი, მათ მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. შუადღემშვიდობისა ეს BMG-ა რეგიონის წამყვანი ბიზნეს მედია სააგენტო საქმიან ამბებს BMG-ს გუნდთან ერთად ნინო ტაბეტაძე წარმოგიდგენთ. ენერგეტიკის სექტორის წარმომადგენლები ეკონომიკის სამინისტროს ახალ ხელმძღვანელობასთან დარგში არსებულ რამდენიმე პრობლემური საკითხის გააქტიურებას გეგმავენ. გენერაციის ობიექტების მშენებლობის გაძვირების ფონზე კერძო სექტორისთვის კვლავ აქტუალურია მესამე CFD აუქციონის ჩატარების საკითხი. გამოწვევად რჩება ბიუროკრატია, მათ შორის მათი შეფასებით გენერაციის ობიექტების განვითარებას აფერხებს. კონკრეტულ გამოწვევებზე საუბრობენ მზის ელექტროსადგურების ინვესტორებიც. ნუცა შუბაშვილმა მოისმინა ენერგეტიკის სექტორის პოზიცია და შეფასებებით ახლა პირდაპირ ეთერში გვერდდება, ნუცა გისმენთ. ნინო მოგესალმები. როგორც ცნობილია, ერთ თვეზე მეტია ეკონომიკის მინისტრი მარიამ ქრუიშვილი გახდა, ხოლო ერთი კვირის წინ მინისტრის მოადგილედ ინგა ფხალაძე დაინიშნა, რომელიც უწყებაში სწორედ ენერგეტიკის სექტორს გაუძღვება. ჯერჯერობით დარგის წარმომადგენლები სამინისტროს ახალ ხელმძღვანელობას არ შეხვედრიან, ამიტომ ჩვენ თავი მოვუყარეთ დარგში არსებულ გამოწვევებს, რომელთა გააქტიურებასაც ბიზნესი ახალ ხელმძღვანელობასთან გეგმავს. როგორც განახლებადი ენერგიის განვითარების ასოციაციაში აცხადებენ, ინვესტორებისთვის კვლავ აქტუალურია ელექტროენერგიის სიმძლავრის, ანუ მესამე CFD აუქციონის ჩატარების საკითხი. გრედას გამგეობის თავმჯდომარე ამბობს, რომ გენერაციის ობიექტების მშენებლობა ბოლო პერიოდის განმავლობაში მკვეთრადაა გაძვირებული, ამიტომ აუცილებელია, რომ მთავრობამ ბიზნესს უფრო ადეკვატური ტარიფების შესთავაზოს. თუმცა მიღმა მესამე CFD აუქციონისა ბიზნესი მიიჩნევს, რომ გასამკაცრებელია თავად უკვე გამარჯვებულ კომპანიებთან მიმართებაში მიდგომაც, რადგან როგორც მაგალითად მცირე და საშუალო ჰესების ასოციაციაში აცხადებენ, ხშირია პრაქტიკა, როდესაც ინვესტორები ენერგეტიკული პროექტების გადაყიდვას ცდილობენ და ამით პროცესებს აჭიანურებენ. მესამე აუქციონი ასევე როგორც აღნიშნე საჭირო არის, იმიტომ რომ განსაკუთრებით ჰიდროელექტროსადგურების პირობებში ბევრი პრობლემები დაემატა, სოციალური, რომელიც ყოველთვის არსებობდა, ბიუროკრატიული ფასები არის დანამდვილებით გაზრდილი უამრავ საქონელზე, მათ შორის საწვავზე, რკინაზე და ასე შემდეგ. ინფრასტრუქტურა ვერ ეწევა ხშირ შემთხვევაში ჩქარა იმ პროექტების განხორციელების არეალს, ანუ ეს ყველაფერი იმაზე გავლენას აკეთებს, რომ ჰიდროელექტროსადგურების მშენებლობა უფრო და უფრო ძვირდება. აქედან გამომდინარე, სამართლიანი ფინანსური ინცენტივი უნდა შესთავაზოს მთავრობამ, ისეთი რომ ინვესტორები დაინტერესდნენ და განხორციელება მოხდეს. საერთოდ გასაუქმებელი არის ეს ტარიფების ბოლო მედიანური ტარიფები, რაც დაждდა და რა ქვია, მესამე აუქციონი აუცილებლად ჩასატარებელია. აუცილებელი არის კიდე იმ ყველა იმას, რა ქვია, დეველოპერი ჭყალებში, არ ვიცი, ჩამოერთვას უნდა ის პროექტები, რომლითაც დარბიან ბოლო 3-4 წელია და ცდილობენ ეს პროექტები გაყინონ და ვადებს აგზელებენ და აგზელებენ. ესენი არ არიან შემსრულებლები, არ არიან გამკეთებლები და უბრალოდ ამ ფუნქციებით ვაჭრობენ. შესაბამისად, აი ეს პროექტებიც ყველას აბსოლუტურად უნდა ჩამოერთვას და გამოვიდეს აუქციონზე და ისეთ კომპანიას უნდა მიცენ, რაღაცნაირად უნდა ჩატარდეს. არ ვიცი, აუქციონი იქნება ეს თუ პირდაპირ მოლაპარაკებით იქნება, ისეთი კომპანიები უნდა შეიშვნენ, რომლებიც საქმის გამკეთებლები არიან და არ აპირებენ დაუშვათ კონკრეტული პროექტით რაღაც მერე ვაჭრობას და აქეთ-იქით ცირვილს. ეკონომიკის სამინისტროსთან კონკრეტული საკითხების გააქტიურებას გეგმავენ მზის ენერგიის მიმართულების ინვესტორებიც, როგორც მზის ენერგიის განვითარების ასოციაციაში აცხადებენ, უშუალოდ მათი მიმართულებით რეგულაციების ნაწილში ბევრი საკითხია დასაზუსტებელი. ასოციაციის ხელმძღვანელის თორნიკე დარჯანიას განცხადებით, დარგისთვის ერთ-ერთი გამოწვევა ასევე არის ბიუროკრატიული პროცესები და სამინისტროში შეტანილ პროექტებზე სწრაფი პასუხების მიღება. ამიტომ დარგის წარმომადგენლებს მიაჩნიათ, რომ ამ მიმართულებით უწყებამ ეფექტიანობა უნდა გაზარდოს. მიწებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ბევრი პროექტი სახელმწიფო მიწაზე ხორციელდება, ამიტომ როგორ მოხდება ამ მიწების შესყიდვა. ამასთანავე ბევრი ამბობს, რომ არასასოფლოში უნდა მოხდეს გადაყვანა, ჩვენ ვეწინააღმდეგებით ამას, ვამბობთ, რომ არასასოფლოში არ უნდა მოხდეს მიწის გადაყვანა, პირიქით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე უნდა განხორციელდეს ეს, ანუ სტატუსი არ უნდა შეიცვალოს. და მთელი რიგი საკითხები არის განსახილველი. ის პროექტები, რაც არის შესული, როგორც გითხარით, იმ პროექტებზე პასუხს ველით.
ჩვენ ვისურვებდით, რომ დაჩქარებულიყო ეს პროცესი. აი ერთადერთი ეს არის, რომ ალბათ სამინისტროს მოუწევს პერსონალის გაზრდა, რომ ეს პროექტების დამუშავება და ასე ვთქვათ, პასუხგაცემა მოხდეს უფრო სწრაფად. ენერგეტიკის ინვესტორების წინაშე კიდევ არაერთი პრობლემური საკითხი დგას, მას შორის ერთიან ენერგეტიკულ ქსელთან დროული მიერთების საკითხები. კიდევ რა თემების გააქტიურებას გეგმავენ დარგის წარმომადგენლები, უფრო მეტი ბიზნესის ხმას ჩვენ საქმის კურსის შემაჯამებელ გამოშვებას შემოგთავაზებთ. მადლობა ნუცა, რა აწუხებს ენერგეტიკის სექტორს ნუცა შუბაშვილმა გაგვაცნო. საქართველოდან ჩაის ექსპორტი კი გაიზარდა, თუმცა როგორც რიცხვები აჩვენებს, ძირითადად რეექსპორტის ხარჯზე. წელს 6 თვეში საექსპორტო ბაზრებზე საქართველოს გავლით $1,641,000 ღირებულების ჩაი გავიდა. წლიურ ჭრილში ზრდა 52%, აქედან ადგილობრივი ექსპორტიდან მიღებული შემოსავალი მხოლოდ $523,000 იყო, რაც წლიურად 32%-ით შემცირებული მაჩვენებელია. სულ ნახევარი წლის განმავლობაში საექსპორტო ბაზრებზე 479 ტონა ქართული ჩაი გაიყიდა. 1 კილოგრამი საშუალო საექსპორტო ფასი კი ამ შემთხვევაში $1.09. ამ ფონზე სამნახევარჯერ თითქმის $1,200,000-მდეა გაზრდილი რეექსპორტის მაჩვენებელი, ამ შემთხვევაში 1 კილოგრამი საშუალო საექსპორტო ფასი $3,900 შეადგენს. ყაზახეთი, მონღოლეთი, თურქმენეთი, სომხეთი, ტაივანი, ასეთია ადგილობრივი ჩაის საექსპორტო ბაზრები. ჯამურ ექსპორტში კი თურქეთი ლიდერობს. მთლიანობაში საქართველოდან შარშან $2,19 მილიონი ჩაი გავიდა, მათ შორის ადგილობრივი პროდუქცია $1,19 მილიონი ღირებულების იყო. როგორია 2025 წელი ქართული ჩაისთვის, რა კეთდება უკვე იდენტიფიცირებული პრობლემების გადასაჭრელად, ამ თემაზე ვსაუბრობთ დღეს საქმის კურსში. თენგიზ სვანიძე, საქართველოს ჩაის მწარმოებელთა ასოციაციის პრეზიდენტი, გვერდდება პირდაპირ ეთერში. ბატონო თენგიზ, მოგესალმებით. მოგესალმებით, დიდი მადლობა. მადლობა, რომ გვეწვიეთ. დავიწყოთ საუბარი, რა ვითარება გვაქვს 2025 წელს, როგორი არის მოსავალი, რა შედეგებით შევხვდით წელს? დიდი განსხვავება წინა წლებთან შედარებით სამწუხაროდ არ არის, მაგრამ რაღაც დინამიკა არსებობს, რომ ჩაის სექტორი ასე თუ ისე განვითარდეს. მინდა მოგახსენოთ, თქვენ ციფრები ახსენეთ. ექსპორტს რაც შეეხება ჩაის ექსპორტს, აქ ძალიან დაბალი ფასი არის თუ მიაქციეთ ყურადღება საექსპორტო, ეს ძირითადად გამოწვეულია იმით, რომ ესე იგი ნატურალური ჩაი, ასე ვთქვათ, კლასიკური ჩაის ექსპორტი არის შედარებით მცირე მთლიან ექსპორტში და ძირითადად ექსპორტის ციფრები გაზრდილია ეგრეთ წოდებული მწვანე აგურა ჩაის ექსპორტით, რომელიც საკმაო რაოდენობით გადის ძირითადად მონღოლეთში და მისი ფასი ცხადია მცირეა, იმიტომ რომ ეს ჩაი ბევრ მარიცის რა არის, ეს არის 2 კილოგრამიანი აგურის ფორმის დაწნეხილი ჩაი და ექსპორტში მისი წილი დიდია რაოდენობრივად, შესაბამისად ფასი ნაკლებია და საერთო ფასი გამოდის დაბალი. სამწუხაროდ ნატურალური ჩაი, ასე ვთქვათ, კარგი ხარისხიანი ჩაი, რომელსაც ვაწარმოებ, ძალიან მცირე რაოდენობით გადის ექსპორტზე. რაც შეეხება წარმოებას, წარმოების მოცულობები წლიდან წლამდე მერყეობს, რა ვთქვათ, სიმართლე არც იზრდება და არც მცირდება. ეს გამოწვეულია იმით, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოხდა სახელმწიფო პროგრამით ჩაის პლანტაციების რეაბილიტაცია, დაახლოებით 2000 ჰექტრამდე ჩაის პლანტაციის რეაბილიტაცია განხორციელდა, აი ამ რეაბილიტირებულ პლანტაციაზეც კი მთლიანი რაოდენობით, ანუ ექსპლუატაცია ამ 2000 ჰექტარისას მთლიანად არ ხდება. გამომდინარე იქედან, რომ სუსტად აი მარკეტინგში და ჩაის გაყიდვებში არის ძალიან დიდი შეფერხებები და ფაბრიკებს, ანუ ჩაის წარმოებლებს რჩებათ გასული წლის ჩაი რეალიზაციის გარეშე. ეს ძალიან ბევრი ფაქტორით არის გამოწვეული. და ახალმოსავალს ცხადი არ კრეფენ. აი მაგალითად რომ მოვიყვანოთ, თუ ვინმემ გააკეთა 20-30 ჰექტარის რეაბილიტაცია, რომელიც უკვე ფოთოლს აკრეფია, იკრეფება დაახლოებით იმის მესამედზე, ანუ ექსპლუატაციაში არის მესამედი, იმიტომ რომ მეტი რომ მოკრიფონ, ეს შესაძლებლობა აქვს და გადამუშავების შესაძლებლობაც არსებობს, მაგრამ საწყობისთვის არავის არ უნდა კრეფა, იმიტომ რომ ეს გარკვეულწილად დიდ დანახარჯებთან არის დაკავშირებული და პროდუქცია თუ არ გაიყიდა, ასეთ წარმოებას აზრი არ აქვს. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ჩაის მწარმოებელთა ასოციაციამ ეხლა ხან შევიმუშავეთ ჩვენს ჩაის მწარმოებლებთან ერთად, რომლებიც დაახლოებით 25 ჩაის წვრილი საშუალო და მსხვილი მწარმოებლები ვინც არიან, მათთან შეთანხმებით, მათთან კონსულტაციებით საერთო ჯამში შევიმუშავეთ ჩაის განვითარების სტრატეგია, სადაც ძირითადად ამ საკითხებზე ყურადღება გამახვილებული, თუ რა პრობლემები უდგას დარგს.
და ეს უკვე შემოდგომისთვის წარდგენილი იქნება სოფლის მეურნეობის სამინისტროში. აქვე მინდა ვთქვა, რომ ასოციაცია და მისი წევრები პრაქტიკულად ჩვენ არ ვფიქრობთ, რომ სახელმწიფოს მსუყეჩარება უნდა იყოს ამა თუ იმ დარგში და ცხადია ჩაიშით ჩვენ არ გვსურს ეს, მაგრამ რაღაც რეგულაციები სახელმწიფოს მხრიდან უნდა. თქვენ თქვით, რომ ძალიან ცოტა გადის აი კარგი ხარისხის ქართული ჩაი, რომელიც გვაქვს ეს შავი ჩაი. იგივე გაყიდვებში არის პრობლემები. რატომ ვერ ხდება სწორი პოზიციონირება ან მოთხოვნის გაჩენა? აი მაგ მიმართულებით რაში გჭირდებათ ან დახმარება და ან თავად ბიზნესი რატომ ვერ აქტიურებს და ვერ აკეთებს ამას? აი ზუსტად მაგაზე შესავალში მე ვთქვი, რომ ამ გაყიდვებში და მარკეტინგში არის სიძნელეები და მრავალკომპონენტიანი ეს სიძნელეები. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩაის პროდუქციის თვითღირებულება ძალიან მაღალია. როდესაც 1 კილოგრამი მწვანე ფოთლის მოკრეფა დაუშვათ ღირს მკრეფავი არ კრებს 5-6-10 ლარიც უჯდება ფაბრიკას 1 კილოგრამი მწვანე ფოთოლი, რომლისგანაც უნდა მოკრიფო 4 კილოგრამი მწვანე ფოთოლი, რომ გამოვიდეს 1 კილოგრამი პროდუქცია და წარმოიდგინეთ თვითღირებულებაში მარტო ნედლეულის წილი დაახლოებით 20-25-30 ლარს აღწევს. ამას ელექტროენერგია, წყალი, 1000 ლარი გადასახადები აქვს მუშახელი და ქართული ჩაის თვითღირებულება თუ ხარისხიან ჩაის აწარმოებ ძალიან მაღალია. ეს მაღალი ფასი კონკურენციას ვერ უწევს თუნდაც შიდა ბაზარზე იმპორტირებულ ჩაის პროდუქციას, რომელიც ძირითადად დემპინგური ფასებით შემოდის. აი სახელმწიფოს ჩარევა ზუსტად აქ არის საჭირო რაღაც შეღავათები იყოს ენერგომატერიალებში და თუნდაც დემპინგური კანონმდებლობა, რომ ანტიდემპინგი, ასე ვთქვათ, ჩვენ წარდგენილი გვაქვს რამოდენიმე წლის წინ პარლამენტში, რომ ეს დემპინგურ ფასებს როგორმე გვერდი აუაროთ, თორემ შიდა ბაზარზეც კი ჭირს საკუთარი ჩაის პროდუქციის. ანტიდემპინგური მიმართულება აქვს კონკურენციის სააგენტოს. მიგიმართავთ მათთვის ქონიათ ეს მცდელობები თუ? კი, მიგვიმართავს, სხვათა შორის ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს ამ სამსახურთან. მაგრამ სიმართლე გითხრათ, როდესაც მივმართე და გავერკვიე თუ რამ ხელა რაღაც უნდა გაკეთეს იმისათვის, რომ ამას მიაღწიო, ხალისი დაგვეკარგა, რომ ბოლომდე გავსულიყავით, ხანდახან ხუვრობთ ხოლმე, რომ ჯობი არ დაიწყო და არ შეხედო თუ რა პროცედურები უნდა გაიარო, რომ რაღაცას მიაღწიო, 1000 ბარიერია გადასალახი, მაგრამ ეხლა დავწუნდი, რომ მაინც გასაკეთებელია ეს სხვაგვარად ძირითადი სიძნელე აი ამ დემპინგური ფასებით არის, რაც შეეხება შიდა ბაზარს. რაც შეეხება ჩაის ექსპორტს, ხარისხიანი ჩაის პროდუქციის ექსპორტს, ამ მიმართულებით არის ზუსტად სახელმწიფოს დახმარება, იმით კი არა, რომ აი თვითღირებულებაში ამცურა და იაფად გაიტანო. არსებობს ყველა ქვეყანაში საელჩოები და ამ საელჩოებს აქვს ყავს სავაჭრო წარმომადგენლები. აი მათი გააქტიურება და ქართული ჩაის პოპულარიზაცია რაღაცნაირად მიტანა მოხმარებელამდე რაღაც ნაწილში შეიძლება დახმარება გაუწიოს. არსებობს გამოფენები, შეხვედრები, რა ვიცი, აი რაც სახელმწიფო შეუძლია რომ გააკეთოს. მე არ ვამბობ, რომ ყველაფერი სახელმწიფოს ჩამოვკიდოთ, რა თქმა უნდა, ჩვენც ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი, მაგრამ თუ ჩაის დარგმა ცოტათი მაინც არ აიდგა ფეხი და რაღაც სასტარტო პირობები არ ექნა და რაღაც რაოდენობა არ გაჩნდა იმისათვის, რომ ექსპორტზე გაიტანო, იქ რეგულარული მიწოდებაა საჭირო, როცა კონტრაქტს გააფორმებ, ხო? აი თუ რაღაც ფეხის ადგმაში ცოტა ხელი არ წაგვიკრა ვინმე თუნდაც სახელმწიფომ ძალიან გაგვიჭირდება. რაღაცებს კი ვაკეთებთ, მაგრამ აი ისე ადგილზე როგორ ფიქრობთ ამ კულტურაზე, რომელიც აი ძალიან პოპულარიზებული იყო საბჭოთა კავშირის დროს, ძალიან დიდი პლანტაციები არსებობდა და კრეფა და მთელი ინდუსტრია იყო ამაზე და მთელი რეგიონები იყო ამაზე ჩამოგდები. რამდენად აქვს საქართველოს საერთოდ პოტენციალი, რომ ამ მიმართულებაზე ხარჯოს თანხა, თქვათ, სუბსიდიები გაწიოს. აი არის ხოლმე რაღაცები, რაზეც შეიძლება ვთქვათ, რომ არ ღირს ამაზე, თქვათ, ქართულ ჩაის აქვს ის პოტენციალი, რომ აი რაღაც ნაწილი მაინც საექსპორტო კარგ პროდუქტად ჩამოყალიბდეს და მომგებიანი იყოს ბიზნესისთვის. თავში ვიტყვი ძალიან სიტყვა რო არ გამიგზელდეს, რომ ის რაც იყო, რაც გინახავს ვეღარ ნახო, ის უნდა დავივიწყოთ, იმიტომ რომ იმ მასშტაბებს ჩვენ ვერასდროს ვეღარ მივახცევდა. ჩემის აზრით არც არის საჭირო რომ მივახციოთ, იმიტომ რომ მაშინ იყო უზარმაზარი იმპერია საბჭოთა კავშირი, რომელიც ფაქტიურად ქართულ ჩაიზე იჯდა, რა ესე უხეშად რო ვთქვათ, და იწარმოებოდა დაახლოებით 100,000 ტონა ჩაის პროდუქცია, როგორც მწვანე ისე შავი და იყიდებოდა უპრობლემოდ. ეს გეგმიური ეკონომიკა იყო და არ იყო პრობლემა, მაგრამ
ეხლა 77,000 ჰექტარი პლანტაციიდან დარჩენილი არის რამოდენიმე 1000 ჰექტარი, 7-8000 ჰექტარი, რომლიდანაც ექსპლუატაციაში მის ნახევარია უკვე და ჩვენ ძირითადად უნდა გადავიდეთ ეხლა ამ მცირე პლანტაციებიდან, მცირე მასშტაბის პლანტაციებიდან ძირითადად ძალიან ხარისხიანი და განსაკუთრებულად ბიოჩაის წარმოებაზე, რომელსაც ბაზარი აქვს და ძალიან ცოტა ქვეყანა თუ უშვებს. ანუ ჩვენი მიზანია ხარისხიანი და მაღალფასიანი პროდუქციის წარმოება. აი ეს ნიშა უნდა დავიჭიროთ ჩვენ თუ გვინდა ექსპორტზე რაღაც ჩვენი ადგილი გქონდეს. ასე რომ ქართულ ჩაის შეუძლია აი ამ ნაწილში მცირე პროდუქციის წარმოებით, ოღონდ ხარისხიანი პროდუქციის წარმოებით სავალუტო შემოსავლებით მოუტანოს ქვეყანას და ხალხის დასაქმებადაც შეუწყოს ხელი განსაკუთრებით იმ რეგიონებში, სადაც მოგეხსენებათ ჩაი ხარობს და დასაქმების პრობლემა არსებობს. ჩვენ ახლა ასოციაციამ ერთ ორგანიზაციასთან ერთად შევქმნით ჩაის საიტი ეგრეთ წოდებული, სადაც გაყიდვებს უნდა შევუწყოთ ხელი, იქნება ონლაინ გაყიდვები, ხორეკა, ყველაფერი ის თქვენ მოგეხსენებათ რას ნიშნავს ეს ონლაინ გაყიდვები და ჩაის კულტურული მარშრუტი, მარტო ჩაის პროდუქციის წარმოებით არ უნდა შემოვიფარგლოთ. ტურისტულ პროდუქტათაც იქცეს გარკვეულწილად? დიახ, ზუსტად მასე და ჩვენ გარკვეულწილად მარტო ჩაის პროდუქციის გაყიდვით მოგებაზე არ უნდა ვიყოთ ორიენტირებული, სხვადასხვა გზები უნდა ვეძებოთ, თუნდაც ჩაის კულტურული მარშრუტი, სადაც ტურისტული მიმართულებაც იქნება ერთ-ერთი შემოსავლის წყარო. 1 კილოგრამი, ასე ვთქვათ, ქართული ხარისხიანი კარგი ჩაი რა ღირს ან საექსპორტო ბაზარზე, ან შიდა ბაზარზე? მე გეტყვით რა არის თვითღირებულება და ნაწილობრივ თქვი ეს. თუ ძალიან კარგ პრემიუმ ხარისხის ჩაის პროდუქციას აწარმოებ, ყველაფრის გათვალისწინებით იქ ნედლეულის ფასი, კრეფის ფასი, ენერგომატარებლები, მუშახელი და ასე შემდეგ, დაახლოებით აი საშუალო ფასი 30 ლარი არის კილოგრამი, რომ აი ძალიან ისეთი შემჭიდროებულ თანხებზე ვისაუბროთ, თორემ ზოგიერთი ჩაის ფასი აღწევს 50 და 100 ლარსაც კი კილოგრამი. და ამის რეალიზება, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია. ამის რეალიზება ძირითადად თვითღირებულებაზეა საუბარი, ეს შიდა ბაზარზე უფრო მოქმედებს, ცხადია და 25-30% არის შიდა ბაზარზე ქართული ჩაის ხვედრითი წილი, სამწუხაროდ მეტი არა. თქვენ ახსენეთ, რომ აი არ ხდება დაკრეფა, იმიტომ რომ მარაგების დროულად რეალიზება არ ხდება. ეს როგორ აისახება თვითონ ამ პლანტაციებზე? იგივე წრეზე ხომ არ მივდივართ, რომ გაველურდეს ისევ ეს პლანტაციები და შემდეგ ისევ მოგვიწიოს რა გარკვეული ტიპის თანხების? ძალიან კარგად ჩავხვდით თქვენ ახლა ამ თემას. ჩვენ აი ამაზე უკვე მეორე წელია სახელმწიფოსთან და ძირითადად გარემოს და სოფლის სამინისტროსთან გვაქვს პოლემიკა და ასტაკაზიარება ზუსტად ამ თემაზე, რომ სახელმწიფო დახმარება თითულება ცხადია პლანტაციების რეაბილიტაციაში, თან დაფინანსებას გამოყავს ბიუჯეტი. მოდი მივმართოთ უფრო მომგებიანი საქმე, ის რაც გაკეთდა, გასაკეთებელი იყო და კარგია, მაგრამ უკვე იმდენი ასეული ჰექტარი ჩაის პლანტაციის რეაბილიტაცია მოხდა, რომ მათზე ნახევარზე კრეფა აღარ მიმდინარეობს აი მიზეზების გამო, რაც თქვენ თქვით და დანარჩენი უკვე ხელახალი გაველურებისკენ მიდის, ანუ ის დახარჯული თანხა იკარგება. ამიტომ მოდი ეს პროგრამა შევაჩეროთ, ან შევამციროთ მისი ბიუჯეტი და ის თანხა თუ სახელმწიფო აპირებს, რომ თანხები გამოყოს და დახარჯოს, მოდი მიზნობრივად დაიხარჯოს უფრო კარგი საქმისთვის, რასაც ქვია თავი და რას თქვი ჩაის პროდუქციის მარკეტინგში და გაყიდვებში დახმარების კუთხე. და ბოლოს მინდა გითხრათ, აი რამდენად მოდის სახელმწიფო სწრაფ ნაბიჯებს, რამდენად დგამს თქვენი პრობლემების საპასუხოდ, ასე ვთქვათ, თქვით რომ 2 წელია საუბრობთ. რამდენად თქვათ აი ეს გაჭიანურებული პრობლემები უშლის ხელს თავად დარგს? უშლის. იმიტომ რომ ტემპის აჩქარება აქაც გჭირდება. კი, თქვენ ამ ბოლო პერიოდში მაინც განსაკუთრებით რაღაც ხელმძღვანელობის ცვლილება მოდის და ერთთანში რა თანხმებ რაღაცებს ილაპარაკებ, უცებ აღარ ახლა მეორეს კიდევ უნდა პრინციპში არის ახლა კომუნიკაციის პრობლემები ჩვენ არ გვაქვს სამინისტროსთან, მაგრამ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ბიუროკრატია თავის საქმეს აფუჭებს, მაგრამ იმედია რომ ახლა საბოლოოდ წარვადგინეთ ჩვენ ჩაის განვითარების სტრატეგია, კონცეფცია, რომელიც შეთანხმებულია ყველა ჩაის მწარმოებელთან, რომელიც საქართველოსშია და იმედია რაღაც შემოდგომაზე შედეგებს დაუდებთ და ჩვენ ყოველ შემოდგომაზე ვატარებთ ქართული ჩაის ფესტივალს მთაწმინდის პარკში, ახლა ვაპირებთ და თუ გაიმართება სექტემბერში
ყველას ვიპატიჟებით და მოვიდეს და ვნახოთ რა გვაქვს ქართული ჩაი როგორი. ნახოთ და ჩვენ რა თქმა უნდა BMG-მ საკითხ ყურადღებას უთმოსხმ და შევაჯამებთ დიდი მადლობა თქვენისათვის. შედეგები გექნებათ. თენგიზ სვანიძე საქართველოს ჩაის მწარმოებელთა ასოციაციის პრეზიდენტი იყო ჩვენი სტუმარი. საქმის კურსი ამით დასრულებულია 17 საათსა და 40 minutზე ბრუნდებით ეთერში დროებით.